როდესაც ამ საუბრობს ზოგადად მოსახლეობა ძალიან ჩავიკეთე, ძალიან სახლში ვართ ჩვენთვის პირიქით, ეხა სახლში საერთოდ აღარ ვართ, უფრო მეტად დღე არის სამსახურში, თუმცა შეიცვალა ჩვენთვისაც როგორც ყველა სხვა ადამიანისთვის ის, რომ გვაქვს ყველაზე დიდი ნაკლებობა და დეფიციტი ადამიანური ურთიერთობის სამსახურის გარეთ. ჩვენც ისევე გვენატრება ნათესავები, მეგობრები. როდესაც პაციენტი არის მძიმე და პაციენტთან იწყებ მუშაობას და პაციენტის გადარჩენას ესრულნოს, ეს ყოველთვის ომია. უბრალოდ თითოეული პაციენტი ყოველთვის ომს, მასთან ბრძოლა და დაავადებასთან და სიკვდილთან ბრძოლა ყოველთვის ომია. უბრალოდ პანდემია უფრო დიდი მასშტაბითაა, უფრო ბევრია, უფრო გლობალურია და უფრო საერთაშორისო, თუმცა თითოეული პაციენტის სიცოცხლე ყოველთვის ძვირფასია. არ აქვს მნიშვნელობა ის, რომელი დაავადებით იქნება ავად. კოვიდი თუ ნებისმიერი სხვა დაავადება, პაციენტი ყოველთვის ერთია და მისი დაკარგვა ყოველთვის მწარია. ბევრია ასეთი დღე, როცა უბრალოდ ფიზიკურად იმდენად იღლები, რომ რესურსი აღარ ყოფნის და ძალაც აღარ გაქვს იმის, რომ გაუმკლავდე და აი ძალიან ბევრს რომ იწვალებ, ძალიან ბევრს რომ ცდილობ პაციენტი გადაარჩინო და იმას რომ ვერ გადაარჩენ, აი ეს ყველაზე მძიმეა და ასეთი დღეები სამწუხაროდ არის ხოლმე. ეკა ჭოლაძე, ექიმი, ინფექციონისტი.